გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი რუსთავი 2-ზე წლის ბოლო ეთერით. Მე სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ. Კახა მაღრაძე მიერთდება დღეს სტუდიაში. ჩვენი გუნდი მადლობას გიხდით, რომ გვიყურებთ და ასევე მადლობას ვუხდით ყველა რესპონდენტს, სტუმარს და პარტნიორს თანამშრომლობისთვის. Bolo cuirea da, ჩვენს შეჯამების რეჟიმში ვმუშაობთ. Თემების სიმრავლის გამო, ვცდილობ ბევრი მიმართულება მოვიცვათ და აქცენტს ისეთ საკითხებზე ვაკეთებთ, რომელიც გამოკვეთილად მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისა და ეკონომიკისთვის. Კომუნალური ტარიფები ერთ-ერთი ის თემაა, რაც ყოველთვის საინტერესოა. სემეკმა ბოლოს ხდომას უმასპინძლა. Გადაწყვეტილება მიღებულია. ელექტროენერგია სამი თეთრით იაფდება ყველა კატეგორიის მომხმარებლებისთვის და ასევე კომერციული აბონენტებისთვისაც, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. Ახალი შემცირებული ტარიფები ძალაში იქნება სამი წლის განმავლობაში. სემეკის განმარტებით ელექტროენერგიის ტარიფების შემცირებაზე გავლენა მოახდინა ენგურჰესის რეაბილიტაციის შედეგად. იაფიანი ელექტროენერგიის წილის ზრდამ, ელექტროენერგიის შესყიდვის მთლიან კალათაში, მაღალი ჰიდროლოგიის მაჩვენებლებმა, ასევე 2022-23 წლების ზამთრის პერიოდში მოსადგურების საშუალებით გამომუშავებული იაფიანი ელექტროენერგიით იმპორტირებული ენერგიის ჩანაცვლება. Semekma წლის სამომხმარებლო და არასამომხმარებლო ტარიფების შესახებაც მიიღო გადაწყვეტილება. მარეგულირებლის მიერ დადგენილი ახალი ტარიფების მიხედვით სამომხმარებლო ტარიფები უცვლელი დარჩება, როგორც უმრიცხველო, ასევე გამრიცხვენიანებული აბონენტებისათვის. Თუმცა ტარიფი ეზდება არასამომხმარებლო, ეგრეთ წოდებულ კომერციულ აბონენტებს. Გადაწყვეტილების მიხედვით თბილისსა და მცხეთაში კომერციული აბონენტები კუბურ მეტრზე 6.5 თეთრის ნაცვლად 8.8 თეთრს გადაიხდიან. Უსთავში კი 3.7 თეთრის ნაცვლად ტარიფი 6.5 თეთრი იქნება. 2023 წელი საქართველოს ევროკავშირის ისტორიაში გამოკვეთილად ჩაიწერება. მრავალწლიანი ძალისხმევის შემდეგ ქვეყანამ ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღო. Ურთიერთობის ახალ ეტაპზე გადასვლა პასუხისმგებლობებთან ერთად ახალ შესაძლებლობებს ქმნის თითქმის ყველა მიმართულებით, ეკონომიკურ და ფინანსურ ჭრილში რომ შევხედოთ. საქართველო უფრო საინტერესო ხდება ინვესტორებისთვის, ეს კი იმას ნიშნავს, რომ ბიზნესებს უფრო მეტი პერსპექტივა უჩნდებათ. ყველაფერი ერთად კი ქვეყნის ეკონომიკის ანგარიშზე წერს ქულებს. Სტატუსის გარდა რით იყო გამორჩეული 2023 წელი, თამარ გაზდელიანი შეაჯამებს. Sapo საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭება გარდა იმისა, რომ დიდი პოლიტიკური მოვლენა, ასევე მისი ეკონომიკისთვისაც საკმაოდ სარგებლიანია, რადგან სტატუსის მინიჭება მნიშვნელოვანია როგორც ინსტიტუციური სისტემებისთვის, ასევე კერძო სექტორისთვის, რაც საბოლოოდ სწორედ ეკონომიკურ კეთილდღეობაზე აისახება. Რაც შეეხება 2023 წელს, უნდა ითქვას, რომ უმუშევრობის მაჩვენებელი ისტორიულ მინიმუმამდე 17%-ამდე შემცირდა, ხოლო საშუალო ხელფასის ოდენობა უკვე 1850 ლარამდეა, კერძო სექტორში კი ის უკვე 2000 ლარსაც კი უტოლდება. Ასევე უნდა ითქვას, რომ გაიზარდა კომერციულ ბანკებში არასაბანკო დეპოზიტების მოცულობაც. Ასევე 2023 წელს საქართველომ ხელი მოაწერა არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ. ხელშეკრულებას მაყურებელს ვეტყვი, რომ აღნიშნული ტიპის შეთანხმება საქართველოს უკვე აქვს ევროკავშირთან, გაერთიანებულ სამეფოსთან და ჩინეთთან, რაც ექსპორტო მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ აღნიშნულ მიმართულებებზე გადის საექსპორტო საქონლის 87%. Რაც შეეხება ექსპორტს, 2023 წლის იანვარი-ოქტომბრის მონაცემებით ექსპორტი 11%-ით არის გაზრდილი და თანხებში უკვე მისი მოცულობა 5.6 მილიარდია, რაც ასევე ისტორიული მაჩვენებელია. შეთანხმება ემირატებთან უკვე ხელმოწერილია და ჩვენ ვთვლით, რომ მომავალი წლის პირველ ნახევარში ის უკვე ძალაში იქნება შესული და ჩვენს ექსპორტიორებს შესაძლებლობა ექნებათ ისარგებლონ ამ შეთანხმებით. რაც შეეხება ჩვენს სამომავლო გეგმებს, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ უკვე დაგეგმილი გვაქვს კორეასთან თავისუფალი ვაჭრობის მოლაპარაკებები და პირველი რაუნდი გაიმართება თბილისში თებერვლის მეორე ნახევარში და დიდი იმედი გვაქვს, რომ მოლაპარაკებები ძალიან სწრაფად დასრულდება და დაახლოებით წლის ბოლოსთვის დასრულდება და მომავალი წლის 2025 წლის დასაწყისში ალბათ კორეასთანაც
ceva de la ce am supalivat, robișe tahueba, a sebe, ceva indoet, tantavis droze, cerchi de vorbire, scramet, cel subiect, m-am pit, mola para că pe bistat treba, spunța pandemia, mama și helișe gușala, da, e la indoet, am avut procesi, consultație, bis procesi, lu ahvat, kinote, smola para că pe bi, a sebe, rad, cum, ce am fost prioritatea lui Americii bazari. Recheba Eronul Banks, Utrebit Snobit Orieta Zudde Summit, Lisam Tavari Gamuzoa, Mistris, Implatsi, Motoguaio, Imponzero Deset, Am Soplus Ganuitare Bulikwe, Anepit, Economic Epsitski, Gruznoboda, Implatsi, Uri Ponida, Tznehia Mesaseve, Dair Toregion, Jarse Buliara, Stabiluri, Vitare Barusit, Ukraini, Somide, Shemkom Shukwe, Conflicti, Akloa, Musaule, Citumca, Rogurs Utreba, Bobs, Katri Monetaruli, Politiki, Tam Tauro, Bismir, Katet Kumuli, Nabijabit, Plăția am holod să business am procente în maciu nebel să ramet 8% să zicei ce am uțit holo bolo comitetis hotomaze ucu e mii gaz gadat scotile barom refinanțire bis gana cu etic ideu nolim teli huti mii atedi procente ce am țire bine da echla ucu e refinanțire bis gana cu etic hram teli huti mii atedi procente ia uțre bis hem zvanel zorietas odda otrit listuiz gide upro pozitiv uri molodine biacus. Scoatana barbirobe și ce vor dobi, inflația colavat, da, balit neba, da, orieta s-a uzdat, hitris bolus, ken, mizno briunișnul, da, sam procent, da, stabil urdeba. Am ponze, ce în colavat, da, vagzele, monetarul politic, șerbileba, scane, cu atiseta, obriuntaceva, sratfonda, pthilita, este cargat gazrebuli, nabidjebit. Niștolovania, ro, ASV, economicul izrdis, prognozit, squak, se ti hut procent istoneze, sunt sire, esclavat regiun și este timagali, economicul izrda da is pactiro, erdroulat, velodebitro, inflații, sakmaut, tabali, done, ikneva, da economicul izrdis, seti, sakmaut, zlieri, mačo nebeli, esaris unicalul, și esat leblu, mačo ni economicistul, sclavin de burat, se tot strapat, canvitarte. Macurabil s-a zăvăvăt cu rom orietas odzda odhit lida nu cred aici reba anaclis portisum șene blubat s-a dat sahăm ce fost cotuni leba urmă de tertmeti procente ik neba holo dana ce nu cred investoris valde buleba arse buli prognoze bit proiecte ertrovlad mișnulovani ik neba rogoc sakartvelos tuis a zăvăm trlienat regionist tuis. Madluba Tamar, ce încă uac zelept gadat semas. Economicii schide verti mimartuleba, energetica. Es aris tema, romolze, telicis ganmalobașit, salke rubrikis format și ghebodit. Rogori oria ta sozda samit eliam sectoristus. Rana bije bigada idga, dar rogor putebitoria ta sozda otxels, rubrikis autori, anuki batiașulis ganmauismen tamborokas. Magi salnăbiți, mi-e salnăbiți, ma urădăs. Orieta zăzda samit eli gamor ceuli o energetici sectoși ramdenime rigi factorit. Orieta zăzda samit eli, irveli simți la urs aukcionă, sakmaut armatebiți ceaiera, gamor ceuli, osta șuidi companii, dan, hașeculeba, ucue teuxmet tanaris ca forme buli, geamuri dat muli simți la urs agnișnuli proiectebiți. Astăzi, cum este sami megawatt, ia holos, sau arău de investiția, ora s-a stat hotmet milion americul dolar utoldeba. Dan, non se bulia meori aukcionit, vinaidan pirveli iqo zalyan aktiuri da kerzo sektoris mkhridan zainteresoba sakmaud magali iqo es qolaperi chven gvadlos sashvelebas vivaravdot rom meore aukcionits aseve zalyan aktiuri ikneba da bevri ganatskhadi ikneba tsarmodgeneli mashemdeg rats gamotskhadeba mteli tsis gamlobashi akhsanishnavia ro ekonomikisa da mtkradi gamitarebis saministro aktivrad mushaobda im investorebtan romlebsats ar miurgiat monatsleoba simzlavris aukcionshi da am tsamakhalisebeli skemis Garași ar vitarebni în proiecte. Ceam și aseti proiecte bise ca forme buli halșecule ba samusta tertmetia, dar țhras megabat am de proiecte bise heba ahnișnuli halșecule bebi. Rad sakartulas misem sașuale ba stamatebit or miliard dolar am de șemăsavali miros. Este eligamor ceuli o exportist mhritat, ca să li tertmeti tuismona cemebit, ad globrima generația, samet miliard kilovat sat ca dacearba, rad damok de bel sakartolos istoria și gama mușabul istoriul maximum utoldeba, da se vei recordulia exportist. Maționebeli, ramat ertim tel hot miliard kilovat saat miahtia, holo export ișe degat mirobul mașema salma, da, hlobit, ozde tramet im milioni lari și adina. Ahsanișna vierom, sakartolo și pirulim zis, schualazem schuili, dadmuli simt lor, sim zis electrosat guris, karmi tarebis, procesi zalien, tinga dadmuli nabice bișe im cineva, ca sulit, mirdinat lis karmi olobași, act urad mușaobda, sakartolo se energetic is karmi tarebis pondi, arata ca ertienebuli samirobis, sakartolo compania mazdar tanirtat,
და სულ რამდენიმე დღის წინ ერთობლივი საწარმო დაფუძნდა, რომელიც აღნიშნულ პროექტს განავითარებს. უახლეს პერიოდში დაგეგმილია საქართველოს მთავრობასთან ტექნიკურ-ეკონომიკური მემორანდუმის საღება და ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევების განხორციელება. Რაც შეეხება ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკული უსაფრთხოების ასამაღლებლად, ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, საუკუნის პროექტს, რომელსაც შედმას უწოდებენ შავი ზღვის წყალქვეშა კაბელს, უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წლის განმავლობაში ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევები აქტიურად მიმდინარეობდა და მომდენო წლის პირველ კვარტალში დაგეგმილია ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევების შედეგების გასაჯაროება. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელს ამ პროექტის ფარგლებში განხორციელებული აქტივობებიდან უნდა გამოიყოს გადაწყვეტილება, რომელიც მხარეებმა მიიღეს ერთობლივი საწარმოს დაფუძნების შესახებ, რომელიც მომავალში განავითარებს ამ პროექტს. რაც შეეხება გაზიფიცირებას, საქართველოს მთავრობის სამწლიანი გეგმის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოების შედეგად მიმდინარე წელს დასრულდა 22 დასახლებულ პუნქტში გაზიფიცირება და დამატებით 4000-მდე ოჯახს აქვს ცდომა გაზზე. უნდა აღინიშნოს, რომ ბოლო 11 წლის განმავლობაში საქართველოს რეგიონების გაზიფიცირებაზე საქართველოს მთავრობამ ბიუჯეტიდან 526 მილიონი ლარი გამოყო. მიმდინარე წელს აქტიურად მიმდინარეობდა მუშაობა ენერგეტიკულ გაერთიანებაში წევრობით აღებული ვალდებულებების შესრულებაზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტზე საქართველოს სახელმწიფო ენერგეტიკული პოლიტიკა. Მადლობა, ენერგეტიკული სექტორი შეაჯამა ანუკი ბატიაშვილმა. Ერთის მხრივ კომერციულად მომგებიანობა და მეორე მხრივ სოციალური მიმართულება, სწორედ ეს არის სოციალური საწარმოების ბიზნეს მოდელიც და საზრუნავიც. დღეს საქართველოში ასზე მეტი სოციალური საწარმო მუშაობს, ბაზარი ახალგაზრდა, თუმცა საკმაოდ სწრაფად მზარდი. სექტორის მიმართ ინტერესი მაღალია როგორც ბიზნეს კომპანიების, ისე საზოგადოების მხრიდან. სოციალური საწარმოების ანგარიშზე უკვე არაერთი მწვავე საზოგადოებრივი გამოწვევის ეფექტიანი დაძლევაა, პარალელურად მზარდია მათი როლი ქვეყნის ეკონომიკაში. Როგორ მუშაობენ სოციალური საწარმოები საქართველოში, ერთი კონკრეტული კომპანიის მაგალითზე მოგიყვანოთ. კერამიკის ნაძვის ხეები, ფერადი ჯუჯები, საშობაო ქალაქი, ბედნიერების სახლუკები, ბაბალეში უკვე საახალწლო ეიფორია და ზღაპრული განწყობაა. საინტერესო საჩუქარი დადებით ემოციებს იწვევს და მოზარდები სწორედ ამ განწყობის შექმნაზე ზრუნავენ. ორიგინალურ და გამორჩეულ დეკორაციებს ამზადებენ, თითოეულ დეტალს საკუთარი ხელი ტკნიან. ჩემი შექმნილია ეს კერამიკოლია. უნა. Ha. Ja, kann dort wagt hab. ჩვენს ქვეყანაში არ იყო იმის ფუფუნება, რომ ყოფილიყო ბევრი სერვისები დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების გასაძლიერებლად და ხარდასაჭერად. ჩვენ ავიღეთ ჩვენ თავზე ეს ფუნქცია და გავხსენით სოციალური საწარმო ბაბალე. სოციალური საწარმო უკვე 9 წელზე მეტი არსებობს და მოზარდებს დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის ამზადებს პროფესიული უნარების განვითარება და სტაჟირება. ეს ის ეტაპებია, რასაც მოზარდები დასაქმებამდე გადიან. ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მხოლოდ ბაბალეთი არ შემოიფარგლებოდნენ და სხვა სივრცეში მოსინჯონ თავიანთი ძალები. ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ ესენი დასაქმდნენ იქ, სადაც მათ სურთ და ის აკეთონ, რაც მათ ხელწიფებათ, რაც შეუძლიათ და რასთავრე რაც უყვართ. ბაბალემ თავიდან ხის და ტექსტილის მიმართულებით დაიწყო მუშაობა, წელს სიახლე აქვთ. გახსნეს ახალი საწარმო, სადაც მოზარდები უკვე კერამიკაზე მუშაობენ. ჩვენმა მოზარდებმა კარგად იპოვეს თავიანთი თავი კერამიკასთან და თიხასთან ურთიერთობაში. მიხვდით, რომ ეს ძალიან კარგად გამოზდით. ეს არის ჩვენი წლევანდელი დრაკონი, თეოდოროს გაკეთებული ჯარისკაცუნები, ჯუჯიკოები და პატარა სახლები. ძალიან გაყიდვადი გამოდგა ჩვენი ცხოველები. ჩვენი ნიშად შეიძლება გახდეს პატარა ცხოველების დამზადება, ანუ რომ ეს ძალიან კარგად გამოზდით. გარდა იმისა, რომ ჩვენი მოზარდების ნახატებს ვიყენებთ და მათი ხელითაც არის შექმნილი, ასევე გამოირჩევა იმით, რომ ქართულ კულტურულ მემკვიდრეობასაც ვაქცევთ ყურადღებას და ხშირად ვიყენებთ მათ ჩვენს ნაწარმში. ის არის დავით კაკაბაძის პორტრეტი და შემდეგ ჩვენ რაღაც დეტალი ავიღეთ და გავაცოცხლეთ.
ჩვენ თანამშრომლობთ ხოლმე მხატვრებთან, ცნობილ მხატვრებთან და ერთ-ერთი ნიმუში არის ეს ქალბატონ ნინო ჩაკვეტაძე ყოველ წელს ჩუქნის ექსკლუზიურად ჩვენ თავის ანგელოს, რომელიც ინსპირირებულია დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებისგან. ბაბალე არ არის ბიზნესი, რომელიც მხოლოდ მოგებაზეა ორიენტირებული, პროდუქციის რეალიზაციიდან შემოსული თანხა ისევ სოციალურ საწარმოში რეინვესტირდება და ემსახურება იმ მიზნებს, რისთვისაც არის შექმნილი. წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ბაბალეს პოპულარიზაცია გაიზარდა და წელს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბაბალე იყო ძალიან მოთხოვნადი. ახალ წლამდე სულ რამდენიმე დღე რჩება. საჩუქრებზე მოთხოვნა კი ამ პერიოდში ყველაზე მეტად იზრდება. როგორი იყო 2023 წელი საცალო გაყიდვების სექტორში, ჩვენი ჟურნალისტი ნატალი ტუღუში რიტეილ ჯგუფის დირექტორს რეზო მაღალაშვილს ესაუბრა ამის თაობაზე. ეს დადგომამდე სულ ცოტა დრო რჩება. ამ სივრცეში კი ნამდვილად იგრძნობა წინა საახალწლო განწყობა, რადგან აქ თამუყრილია უამრავი ადამიანი, რომლებიც წინა საახალწლო საჩუქრებს გულმოდგინედ არჩევენ. მოხარებულთა რაოდენობა გვაძლევს იმის თქმის საშუალებას, რომ 2023 წელი და განსაკუთრებით წინა საახალწლო პერიოდი ნამდვილად წარმატებული აღმოჩნდა სექტორისთვის. თუმცა უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ იყო რიგი გამოწვევები სწორედ ამ თემაზე და 2023 წლის შეჯამებისთვის უნდა შევხვდეთ Retail Group Georgia-ს დირექტორს რეზო მაღალაშვილს, რომელიც უფრო სწორად მოგვეყვება ამ თემასთან დაკავშირებით. წავედით. მოგესალმებით ბატონო რეზო, პირველ რიგში რომ შევაჯამოთ, რა შეგვიძლია ვთქვათ, როგორი იყო 2023 წელი საცალო ვაჭრობისთვის? 2022 წელი თუ იყო რეკორდული, 23 ოდნავ გაუმჯობესება 22-თან შედარებით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთო ჯამში 23 ძალიან წარმატებული იყო. თუმცა არის თავისი რთულების, მაგალითად პირველი 6-ი თვე გაცილებით ძლიერი იყო, მეორე 6-ის განმავლობაში რთულები იყო, იგივე ნაკადებთან დაკავშირებით და შესაბამისად საბოლოო ჯამში მაინც დადებითად შეგვიძლია შევაფასოთ. აი, რა შეგვიძლია ვთქვათ გამოწვევებს, რა გამოწვევები გამოიკვეთა და თუ იყო რაიმე ისეთი სიახლე, რაც შეიძლება რომ 2024 წელს სექტორმა გაითვალისწინოს? სირთულე ზოგადად ჩვენს რიტეილში ის არის, რომ არც ერთი წელი ერთმანეთს არ მოსვამთ. ერთ-ერთი 2019 შეგვიძლია ვთქვათ, რომ იყო ნორმალური, 2020-ში იყო პანდემია, 21-ში ნახევარწელი პანდემია, მეორე ნახევარი არა, 22-ში ომი, 23-ში ასევე მიგრაცია, ანუ რთული ერთი წელი მეორე შეადარეს. რაც შეეხება დადებით მომენტებს, ალბათ 2020 სამი ერთ-ერთი პირველი წელია, როდესაც მომხმარებელი აბსოლუტურად განებივრებულია სხვადასხვა შეთავაზებით. ამდენი შეთავაზება, როგორც 23 წელს იყო, მე მგონი არ ყოფილა. ვინ არის თქვენი ძირითადი მომხმარებელი და თუ იქონია გავლენა მიგრანტების პროცესმა სექტორზე? ვიგრძენით აშკარად, რომ ხალხის მატება იყო ცალსახა. მეორე ნახევარში უკვე კლება იყო და ბოლო კვარტალი განსაკუთრებით შაშანად შედარებით ლებიც უსწრებს. ეს რომ გამეორდეთ, აი ძირითად მომხმარებლად ვინ შეიძლება რომ დასახელდეს? თუ ჩვენ გვეკითხები, ჩვენ ძირითადად mass market ბრენდები გვაქვს, ანუ მასობრივი მომხმარების ბრენდები, საშუალო საფასო და საშუალოზე დაბალ საფასო სეგმენტში. რეალურად მსოფლიოს ყველაზე პოპულარული ბრენდები სწორედ ჩვენთან არის, ისეთები როგორც არის Zara, Mango, Massimo და ასე შემდეგ. კარგი, და დაუბრუნდეთ საახალწლო სამზადის სულ რამდენიმე დღე რჩება ახალწლამდე და როგორ მიდის ეს პროცესი გაყიდვების, ესეც რომ გვითხრათ. წელს რამოდენიმე დღით ადრე დავიწყეთ წინა საახალწლო ფასდაკლებები და ძალიან კარგი გამოხმაურება არის, მათ შორის იმის გამოც, რომ ევროპაში ჯერ არ დაწყებულა და იანვარში დაიწყება, ჩვენთან კი დეკემბრის მეორე ნახევარში უკვე დავიწყეთ. ძალიან კარგად მიდის, ძალიან დიდი მოთხოვნა აქვს მათ შორის სასაჩუქრო ბარათებზე, რაც ყოველთვის იყო, მაგრამ წელს განსაკუთრებით დიდი მოთხოვნა არის. ალბათ იგიდან გამომდინარეობს, რომ ბევრი ახალი მაღაზია გავხსენით და არა მარტო თბილისში, არამედ ბათუმში უფრო ხელმისაწვდომია ჩვენი მაღაზია. სექტორის სამომავლო გეგმებზე საუბრობს, როგორც აღნიშნავენ, რიტეილის მდგომარეობა დამოკიდებული იქნება მსოფლიოში განვითარებულ მოვლენებზე. ამასთან ტურიზმის კუთხით ნებისმიერი დადებითი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი შეიძლება ასახული იქნას რიტეილის შედეგებზეც. სექტორის წარმომადგენლები 2024 წელს იმედიანად ხვდებიან.
Gastronomiuli turizmi, როგორც turizmis ერთ-ერთი popularuri მიმართულება, კიდევ უფრო საინტერესო და მიმზიდველი ხდება საქართველოს ამხრივ, დიდი პოტენციალი რომ აქვს, ამაზე სპეციალისტები უკვე თანხდებიან. Დაბიჯები გადადგმულია შესაძლებლობების რეალობად ქცევისთვის, უკვე დაწყებულია ტრადიციული რეცეპტების შეგროვება და გაცოცხლებაც. Cine s-a ახალწლოდ ქართული გასტრონომიის მუზეუმში შევიხედეთ, მასპინძელმა, რომელმაც თან სახლი და თან ქართული გასტრონომიის საკვლევი ბაზა თბილისთან ახლოს სოფელ წოდორეთში მოიწყო, ჩვენს გადამღებ ჯგუფს უმასპინძლა და ევროპული საშობაო ტკბილი პური, შტოლენიც მოამზადა. მოდით, ველოდებით ჩემ სახლში, ქართული გასტრონომიული კულტურის მუზეუმში. Ერთად მიმოგზაუროთ დროში. Გამოდით. Ესე იგი, ბუხარი უხდება ზამთარს, ზამთარს უხდება თოვლი, თოვლი, ბუხარი, ჩაი, ბრინჯულა, გემრიელი ხაჭაპური, ეს ყველაფერი ის არის, რაც მე დღეს მინდა გიამბოთ. Კარგად ვიყავ? ჟურნალისტი ხარ? კი, არა, ჟურნალისტი არ ვარ, მე ვარ ლინგვისტი. Და მუშაობდი წლები ჟურნალისტად. Dat, ასე რომ ვთქვათ, არის შორს ლინგვისტიკა და ჟურნალისტიკა ერთმანეთისგან, თუკი სიტყვები გიყვართ და სიტყვები თამაში, იყვარს წერა, იყვარს კითხვა, ახლოს ხან ჟურნალისტიკასთან, იყო ესეთი დილის გაზეთი, სადაც თქვენი პროდიუსერის მაია დემიტრაშვილიც მუშაობდა, ჩემი საყვარელი მაიკო, და იქ გავატარე მთელი ჩემი მე ამბოხე ასაკი, როდესაც სიმართლე ძალიან გიყვარს და გინდა რომ სამშობლოსთვის ბევრი რამ გააკეთო. მერე წლებთან ერთად მოვიდა სურვილი გარიდებოდა ქალაქს. წოდორეთის სამისოთ შესაფერისი ლოკაცია აღმოჩნდა. სახლის პირველი სართული გასტრონომიული კულტურის მუზეუმს დაუთმო. მეორე სართულზე კი თვითონ ცხოვრობს. აქვე აქვს კაბინეტიც, თავისი საქმისთვის, სადაც წიგნებს წერს და იკვლევს თუ საიდან იწყება და როგორ ვითარდება ქართული ეროვნული სამზარეულო. Აღმოჩნდა, რომ თითქმის ყველა ქვეყანაში ერთდროულად დაიბადა ეროვნული სამზარეულოს წიგნები და ეს არის 18 საუკუნის ბოლო, 19 საუკუნის დასაწყისი. მანამდე არის დიქოტომიური სამზარეულო, ეს არის ბიტერთა და ღარიბთა, საეკლესიო და არასაეკლესიო. და აღმოჩნდა, რომ საქართველო არ ჩამორჩება ევროპას და სწორედ ევროპაში, სწორედ იმ დროს ჩნდება ეროვნული სამზარეულო წიგნები. აქ ერთდროულად დიასახლისიცაა მასპინძელიც და მკვლევარიც. მისი ცხოვრების ყველა ეტაპის მისია პატრიოტულია. საქმეს კი ცხელი, ანთებული გული აკეთებს კაბინეტშიც და სამზარეულოშიც. Მე ვეძებ ისტორიებს, რომელიც დროებით არის ქართული კოლექტიური მეხსიერებიდან გამქრალი. ეს ისტორიები ცხოვრობს ხელნაწერთა ინსტიტუტში, საჯარო ბიბლიოთეკაში, წიგნებში, წყაროებში, ეპისტოლეებში და ასე შემდეგ. მე მათ ვპოულობ, შემდეგ ვაცოცხლებ. Ძალიან მიყვარს კვლევა და ძალიან მიყვარს მზადება. როდესაც წიგში ვიპოვი რაიმე რეცეპტს ან რიტუალს, იმის გაცოცხლებისთვის ერთი სული მაქვს, რადგანაც სწორედ ეს არის მეხსიერების ადგილების შექმნა, როდესაც წიგნიდან მივიწყებული თემა ცოცხლდება და მე აი ამ სახლიდან, ან ჩემი პოსტიდან, ან წიგნიდან მთელ საქართველოს მოედება ხოლმე. მოდი, გადავინაცვლოთ სამზარეულოში, მე თქვენთვის, თქვენი გადაცემისთვის სპეციალურად შევარჩიე ორი რეცეპტი. ეს არის სახელდახელო სწრაფი ხაჭაპური გორული ბრინჯულა და ტკბილი პური საშობაო, რომელსაც გერმანელები მთელი ევროპა აცხობს შტოლენი. ძალიან მოგეწონება თორე. ბრინჯულა ხაჭაპურის ნაირსახეობათაგან ერთ-ერთია. ეს ნაირსახეობა კი თავის მხრივ მრავალფეროვანი კულტურის და ისტორიის დასტური. ქართული სამზარეულო არის გზაგასაყარი ქვეყნის სამზარეულო, რომელშიც ასახულია საქართველოს ისტორია მთლიანად. მისი დაპყრობები, მისი ბედნიერი თარიღები, მისი უბედური თარიღები, ეროვნული სამზარეულო არის ფაქტობრივად ერის ბიოგრაფიის კითხვა. პალიმსესტია, რომელიც მალავს ამ ყველაფერს. გამოცხადო. Aí. საქართველოს პოლიტიკურ გაერთიანებამდე ქვეყანა ბარბარე ჯორჯაძის რეცეპტების წიგნში 1874 წელს გაერთიანდა. თუმცა კიდევ უფრო მანამდე სხვადასხვა წყაროში მკვლევარი საქართველოსა და ევროპის მჭიდრო კავშირის დამადასტურებელ ფაქტებსაც პოულობს.
იქარი სასოფლო გაზეთი, ცისკარი, გუთნის დედა და სხვა, აი ზუსტად იმ პერიოდამდე, ანუ 1874 წლამდე გამოსული წიგნები და ჟურნალ გაზეთების შინაარში მე წავაწყდი ევროპულ რეცეპტებს, მხოლოდ ევროპულ რეცეპტებს. წარმოგიდგენიათ 19 საუკუნის ქართველი, რომელსაც შეეძლო სახში მოემზადებინა ინგლისური ყველი სტილტონი და ამისთვის გამოეყენებინა იამაიკური რომი. კი, ეს შესაძლებელი იყო 1860-იან წლებში. Სწორედ ამიტომ, ტრადიციულ კერძთან ერთად საახალწლოს უფრო სიმბოლურად, ერთიც ევროპული, გერმანული ტკბილი პური, შტოლენი დავუმატეთ. ზაგარის. ეს ფერი დარიჩინის ფერია. Da, eu am tavare rituali იწყება, რომელიც კარაქით და შევასრულა. Ai să vire, scheli vești olez, tavare de carax, uite, ca și naurulat gavat, este scheli, ca argat ca opohat. Europa si, stolens, ori, ira in ahave. Și da, ძველი ახალგაზრდას შეგვიძლია გამოვიღოთ და შტოლენის ზღაპრული გემო დავაგემოთ. ბედნიერი შობა ახალი წელი. Biznesi Rusavi Orze Amidas, ulebulia gemșudobebit, momaval clamde, șoftebit orietas, zdaut, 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 Veți gilota o dam de șoba halte, dar o la psichete sta netatrat, ca unda ghisurat finansul de economic ursit lieres. Da, hondes.